მოგესალმებით ძურფასო, მეგობრებო, მეგახლავართ Games Nemsis და ესე იგი დღეს ვთამაშობთ როგორც ხალხთ Roblox და ესე იგი ჩავსრიალდებით 999 მილიონ მეტრზე. არ ვიცი ამ თამაშს რატო თამაშობ, ძალიან საინტერესო თამაშია ესე. ესე იგი უნდა ჩახვიდეთ რაც შეიძლება ქვევით, ზუსტად არ ვიცი ეს მართლა 999 მეტრია თუ არა, საერთოდ არც ვიცი ვინმე აქვს თუ არა ესეთ რაღაც გაკეთებული. რავი, თუ თქვენ გაქვთ, ვინმე დაწერთ კომენტარებში ბოლოს რა ხდება. ასევე შეიძლება ეს ღილაკების გამოიყენოთ და გაიგოთ ბოლოში რა ხდება, მაგრამ საკმაოდ ძვირი ის როგორ წედავთ. Травы, თუ მოგეწონათ ეს თამაში, ოღონდ თუ მოგეწონათ, აუცილებლად დამიტოვეთ ლაიკი. მოდი ავიდეთ ესე იგი 727 ლაიქზე, რავი, რანდომად ვიძახე ხოლმე ამ ლაიკ მიზანებს და გადავიღებ უფრო მეტ ამ თამარს, თუ ანუ თუ მოგეწონათ, რავი, შეიძლება გადავიღო, შეიძლება არა, ზუსტად არ ვიცი, ვნახოთ როგორი გამოვა. მეც არ ვიცი კარგად ეს თამაში, უბრალოდ შეგამჩნიე ძალიან კლიკბეიტურად გამოიყურებოდა. მეთქი რა, 999 მილიონი მეტრი. ოკეი. ოკეი, აქ რაღაც გაფაგეს. უნდა აირჩიო ალბათ როგორც ხდები ყუთები, მოიცა, აქ დანთიდიემი დაბსაკეთებს და მაგის ყუთია, what the fuck. ოკეი, საინტერესო. კაი, აქ რაღაც პერსონაჟები ამათმა მიიქცია, ჩემი ყურადღება რა, რა უბედურებაა ეს. პარკერი. მოიცა, ეს რა არის? ერთოთი ეს რანაირი ფული ის არის? პირველი ხედვის რეჟიმი. კაი, ამ თამაში გაფუჭებულია პირველი ხედვის რეჟიმი, ვერაფერს არ ვაკეთებ. მაუს მარჯვენა ღილაკს უნდა დავაწვა ყოველ პირველ ხედვაზე. ოკეი, ეგ დაივიწყეთ. მოკლედ ესე იგი აქ რაღაც პერსონაჟები რომლების არჩევაც შემიძლია როგორ ხდები? თუ უნდა ვიყიდო. ხო, აი ესენი ვიცი საიდანაც არის. ეს არის Titans Go თუ რაღაც მსგავსი აზერა ვარ. აქ რა ხდება? Wonder Woman-ი, Captain America, Batman-ი, Spider-Man-ი. აქ ჰალოს პერსონაჟები რა, რა უცნაური, რა რანდომულია. ოკეი. აბა დაწერთ კომენტარებში აქ ამ 4-ი და რომელი ვიქნები. გელოდებით. პირველი ესე იგი Wonder Woman-ი, მეორე დონალდ ტრამპი, მესამე სუპერმენი თუ მეოთხე სპაიდერმენი. და ვინც მეორე არჩეს, სწორად ვიხართ ჩანტო. იმედია საყიდელია მაგ. არო, არ მაქვს. ოკეი, ნაის. კაი. ნა, კაი, მეც ასეთი, ოკეი. What the fuck? კაი, ამისთვის არ ვარ თაკ, უნდა ჩავსრიალდეთ რა შეიძლება ქვევით. აჰა, გასაგები, აქ ყველა ყუთია. შეგიძლიათ აირჩიოთ დენის დეილის ყუთი და ასე შემდეგ. ო, სპაიდერმენი ნამდვილია თუ რა უბედურება სახელ ვარ აწერია თავზე. აქ აჰა, spawn YouTube create. აჰა, ჯანდაბას ეს იყოს. აჰა, გავაჩინეთ. ჯანდაბა ესენი ბაგავენ. და ნახეთ აქ ჭედავს ამ ადგილას. კაი, აქეთ გადავალ მაშინ. აა, spawn neon box-ი, აქ რა არის? Illuminati box-ი, ამას ავი ალბათ. იქეთ ნახოთ აბა კიდე. Minion box-ი არ გვინდა. აა, spawn cars 3 რა? What? რატო? აა, ესენ ვიყიდო პლუს. აჰა, გასაგებია. Fidget spinner-ის ასე ინტერესო რაღაცები. აქ რა, ეს შემილია neon box-ი, კი ეს შემილია, მაგრამ Illuminati? Yes, შემილია. კაი, ჩავშდეთ აქ. ოკეი. დონალდ ტრამპი ატარებს ყუთს და 999 მილიონ მეტრზე ჩადის ჯანდაბა. ოუ. ნა, ოა, იქ გავიჭედა? ვიდეო კამერა. მოიცა, ვიდეო კამერა რა თმინა. მოიცა, მე მგონი გავიჭედ. No! No, მოიცა. მოიცა, calm down. აუ, ყუთი უნდა ვიპოვო. მოიცა, აი ეს. მოდი აქ. მოდი აქ. No! მოდი. Boom. No, გა მიდი, ჩახტი. არა, ჯანდაბა, ვეღარ ხვდები. სო, ახლა სახიცოს ამახავს ეს რაღაცა. ერთი წუთი. რომელი მე შენ ჩახტე? ხოლმე ეს არ გამოვა, მე მგონი ძალიან სწრაფად ჩავალ მე და მოკვდები. ჯახტი. Yes. Okay, nice. ვიბაგებით. ჩადი. ხო, ამას გავუსწარი. გვერდით გადი. აკეთ. დარება შემილია? არა, თვითონ დადის მე მგონი. კაი, პიკაჩუ, როგორ ახარ? Okay, აქ უნდა გავხდეთ. გადავხდეთ. სო, მოკვდი? რა? კაპაკულია, როგორ უნდა გადავხტარი გავი? კაი, მოიცი, სხვა რაღაც მოდი ესე. ნაო ოკეი. აი ეს. ესე ჯობია. ოკეი, ახლა ჩავუდები პერსონაჟი. ხო, ხელი აღშემიშაულ. კაი. მე მგონი აქეთ ამხარე უფრო ჯობია მარჯვენას, ალბათ აზე რა. ხო, არამე არ დამეჯახოს. ბუმ. ნო, ნახე რა ახლოს ვიყავი. ჩანდა. ეს არის მეგობრებო პრობლემა, ეს რა უბედურებაა. ესე ბაგავენ და ვერაფერს ვერ აკეთებ მე ეს ქოვიჩი. ძები და ჩანდა ბასა. ქოვიჩი. მიდით ხო. No, კაი, რა უბედურა. არა, გაბაგული ვერ თამაშობ ამას. კაი, მოდი გვერდი ჩავა, ალბათ ჯობია, მაგრამ აქ და რა ვინამე ის, ალბათ აზე რა. ხო. Yes, კაი, ჩავჯექი. მაგრამ აი ეს პრობლემა გქონდა. და ყოაკი. აი, ერთი ხარის მივიღოთ რომელი გაბაგული. რა მე არ დამეჯახოს. მიდი. Yes.
Yes, გადავედი. Okay, კაი. ეხა ფრთხილად. ეხა გასწავდეს. Nice. Okay, კაი. მიდი. ფრთხილად. კაი, პიკაჩუს გავცდით. აქ რა არის? Incoming waterfall. ო არა. ვაი მე. Okay. კიდე რამე გადასახტომი არ იყო, სწორედ სახისვალე მეხება. No smile ratom. Okay, Денис, რაჭან დაბაშვი. Сатварт. No, камбага. თქო არ გადამაგდო. Yes, კაი, კარგად ვარ. ალბათ არ ვიცი რანაირად თქო. Okay, ჩავედით. Boom. Okay. Сатвар. Okay, лава და лавის ხრივ. Okay, сахი როგორ მაქვს ცოცხალი არ ვიცი. მაგის აქ უნდა ვიყო, აქ უნდა ვიდი, არ ვიცი, მე არ ვაკონტროლებ არაფერს მე. Oh shit. Okay, რაღაც გავ. რაღაც ჩავრთე ჭანდაბა. Okay. Кай? Yes, кай. Дадга. ესე 7, 7-ად. ოფერ კარგადა. ხო, ესე. ხო, ასე ვიცახლებ ხერთ მეგობრებს. აუცებოდ გა. Yes. Yes, აკაც გადახვდით. ხო, ვინც ახლებეთ ასე აუცებოდ გამოიწერთ არხი, შემდეგ დაჭერეთ ზარის მოსათ არ გამოტოვთ ვიდეოები და სერმები და ყოველ პირველი მაცზე და ხო, yes, კაი. ამაზე დავდექით. No, არ გადავარდე. No, Денис, რა გამიკ. No. რა არის? საუბრობა. კაი. მოდი სხვა რაღაც ვიქნები, მოდი ვიქნები. მე რა ვიცი, Spider-Man-ი არ ვიცი. კაი, მე დღეს ხელს აშამეში, მაგრამ რა ჩავაიხე იქ სადაც ვიყავ. არ ვიცი, ალბათ ისეთ მომენტში, როდესაც სახელმწიფო არ ხევა ჩემ პოტს და გადაფრინდება, მაგდროს ალბათ შევია მანქანა და გამოხდე და თურაც აყოფიდან და ჩემით წავიდა, ალბათ თავიდან ვიყავ. იმიტომ ძალიან მეყოც აჩენენ და მე გასაშე ხდება. კარგი, არ იქნება ეგ პრობლემა. კაი. იმედია სადაც ვიყავი იქ შეხვდებით. იმედი მაგარ ხდები? ო. 360 გრადუსით გადავდი. Okay, nice. კაი, ილუმინატი. ვიცი, აი, უნდა და დააკვირდე ხან პოფეს. Spider-Man-ი რატომღაც ზის. აი, ეხა რა მოხდა? აი, რა გავაკეთე? Spider-Man ზის. ილუმინატის ხუთში. ეს აი, ეხა რა მოხდა? აი, ამ მომენტში რა გავაკეთე? არ ვიცი კიდე თუ გადავიღე ამ თამაშს, მაგრამ მაინც დატოვეთ ლაიკი, უბრალოდ თუ ვიღავთ Roblox-ს, მე რა ვიცი. იმიტომ რომ ძალიან გაბაგულია, ზაში რაღაც შეთავები გვხდება და მე ეჯახები და ვერაფერს არ აკეთებ. მედია ხუთი ჩამოვა. ვას პრინციპში ეს გავყვები. ნო, მაიც დაწყანდი, ვიღაც ის, ჩანდაბა ვიღაც ის. აა, როგორ ახლა მეგობრები? მე მგონი ესე ჯობია რომ წახვიდე. მე მგონი მოკლავ და ზაში, მაგრამ ესე არ არის. ხო, აი რას ამბობ? Spider-Man-ი იჯდა Illuminati-ს ხუთში და ჩადიოდა 999 მილიონ მეტრზე. არ ვიცი. Okay, კაი, სახით შეძალი შევასხდი. კაი, აქ რაღაცეების ყიდვა შეგვიძლია ასე. Okay, no. ძალიან უცარ გადავარდეთ. მე აქ ჩავხდით. Okay, ხუთი არ შეიძლება. პირიქით ჯობი. Oh, what's up your flash your Spider-Man gear. Opa. What? What the fuck? მე მგონი ეს არ უნდა მომختارიყო. No. მე რა გადავჭი? ой мне рагадош кай тхо эс нахтоме гамомио а арвици о ара вай мен за зан цеви топри мегобео უკვე გასაგებიрас და ესეგი ჯობია ხუთი აღარ გამოიყენოთ ნახეთ ეს რა მაგარია ესე ჯობია მილიარდჯერთან მე ზარდო აროსაფი what ასე სიარული თუნა მივიდა იმ ადგილას დაალაგეთ ეს ვიდეო. მე მგონი მართლაც 999 მეტრი გამოვიარე იქიდან აქამდე. და ჩანდაბა იმედია ვირდა. იმედი არ მოკვდები ხა თხო თქო გამოსავში. Okay, ხილავთ და დაწყნარდი Spider-Man. გადახტებით. Bu. Кай, мале. Мале, ჩახტე. So, okay. No, ара, მოიცა დაწყნარდი. მაგას დაერთად არ ჩავდივა. ეს გააჩინეთ. კაი. No, მოიცა. No, მოიცა დაწყნარდი. ეს რა წაუნდა, რომ უნდა შევზარიღავე. გააჩინე ეს პიკი. ერთი დაწ No, რა უკვდურება. ვერ ვდები. ესე ახლოს რატო არის ამასთან? თქვენ საჯექი რა მნიშვნელობა აქვს? მიდი. Boom, კაი. ო დასაწყისში ვიჯდები ყუთში. და მე რა გადმოხდები ალბათ, თორე არ ვიცი, მე ნახე რა მარტივად დავედი. ეს ტიპი დამეკატა. კაი.
არც ვთქოთ რა ვარ. ხალი. და ვზივარ უცნობ ყუთში. აზე, ოკეი, იმედია კიდე არ დამეტაკება. ოკეი, ნაის, გადავყვეთ კი. ოკეი, კაი. ზადე. სტო არ გაჩერე? ოკეი, დიდი, აკეთ. აჰა, კაი. ხო, ესე იგი, სხვა სხვა ბიომები როგორ ხდები? სხვა სხვა ადგილები. და ალბათ ჩვენ გავდივართ, ჩვენ მე მაქსიმუმ გავიარე სადღაც 0 მეტრი. კაი, ეს ქვევის რომ ჩამოვდიოდი გზაში დავიჯერე ეს ხუთი. კაი, 0 მეტრი კი არა, სადღაც ალბათ 5, მე რა ვიცი. და ძალიან მაინტერესებს ბოლოში რა ხდება და ვინც იცით, აუცილებლად დაწერთ კომენტარებში და ალბათ გადმოხტომა მომიწევს ამ დაილეცა ჩემი 5. ოკეი, გადახდი. So, აღარ მითამაში. მაგალითად, მეგობრებო, აქ ანუ დაგემშვიდობით, იმედია მოგწონთ დღევანდელი ვიდეო, ესე იგი, ძალიან უცნაური თამაში იყო, სიმართლე როგითხრათ, რატომღაც ჩადიხარ ქვევით 999 მილიონ მეტრ. ხარ სპაიდერმენი, ბეტმენი. ოკეი, უბრალოდ დალაიქე თუ გეთ რომ ნახოთ უფრო მეტი Robloxი. ამას არ ამგონია, ეს კიდე შეიძლება გადავიღო, შეიძლება არა, ზუსტად არ ვიცი, ალბათ კიდე თუ არის რამე სხვა ვერსია, ოღონდ იმედი მაქვს. და ასე ესე იგი, რამოდენიმე საათში კიდევ დაიდება ერთი ვიდეო, ამიტომ ყურადღებით იყავით. ჩემ თქონა იქნება ეგ ვიდეო აუცილებლად ნახოთ ბოლომდე. და ხო, ესე იგი, იმედია მოიწონოთ დღევანდელი ვიდეო, თუ მოიწონოთ აუცილებლად დატოვეთ ლაიქი და სხეში რამდენი ლაიქ მიზანს თუ იმაზე ავიდეთ, რათან ნახოთ უფრო მეტი Robloxი, არ შეიძლება მალე და არ ამგონი ეს თამაში, უბრალოდ Robloxი დამიჯერეთ. ასე ვინც ახლობეთ ასე აუცილებლად გამოიწეთ არხი, შემდეგ დააჭერეთ ზარის მოსათ, არ გამოტოვოთ ვიდეოები და სტრიმები და გავთ პირველი, მაც თქვენ იყო Games Sense-ის გისურვებთ წარმატებას და კარგად.